სალამშვიდობი. საპირდაპირო ეთერშია ток შოუ თქვენთან ერთად მე თამთადოლიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები კი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ახლად არჩეული თავმჯდომარე ბატონი ამირან გიგინაიშვილი და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ბატონი ვახტანგ ზენაიშვილია. იქამდე ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, მინდა რომ შეგახსნათ ჩვენი ტრადიციული ტელეფონის ნომერი 27 56 72, თუმცა თუ სხვა ქალაქიდან დარეკავთ, დაამატეთ 0409 წინ 27 56. ისევ ვიმეორებ, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ გადაცემის მსვლელობის მანძილზე და ნებისმიერი თქვენთვის საინტერესო შეკითხვა დაუსვათ ჩვენ სტუმრებს. ბატონებო, მოგესალმებით, ორივე თქვენთანგანს გილოცავთ ახალ საპასუხისმგებლო თანამდებობებს და თქვენგან დავიწყებ პირველ რიგში იქამდე, ვიდრე აქამდე მოვიდოდი. თქვენი გამვლილი გზა, მიღწევები, პროფესიული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, იქნებ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. მე ვარ 50 წლის. მოკლედ გეტყვით ჩემი განათლების შესახებ. დავიბადე 1972 წელს მაშინდელი გპი, დღევანდელი ტექნიკური უნივერსიტეტი, დავამთავრე 1985 წელს რადიოინჟინრის სპეციალობით, შემდეგ 1993 წელს სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტი, ვარ ეკონომისტი ასევე, და 2003 წელს სტაჟირება გავიარე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს რაც შეეხება ჩემ პროფესიულ განათლებას, მინდა გითხრათ, რომ ბატონ ვახტანგთან ერთად 80-იანი წლების ბოლოს მივედი ეროვნულ მოძრაობაში და 1997 წლამდე ვიყავი ეროვნული დემოკრატიული პარტიის წევრი. ამის შემდგომ მთლიანად გადავირთე იმ საქმიანობაში, რასაც ჰქვია არასამთავრობო სექტორი. 2001 წლიდან გახლავართ ლანჩხუთის საინფორმაციო ცენტრის დირექტორი, აღმასრულებელი დირექტორი და ასევე საერთაშორისო ასოციაცია კივიტას გეორგიკას ტრენერი. მინდა გითხრათ, ამ სფეროში საკმაოდ დიდი გამოცდილება დამიგროვდა, იმის გამო, რომ დაახლოებით 25-26 პროექტი გვაქვს გახორციელებული, რომელთაგან აბსოლუტური უმრავლესობა ეხება თვითმმართველობას. ამასთან დაკავშირებით მომიწია ევროპის ბევრ ქვეყანაში მოგზაურობა, სადაც ადგილებზე ვსწავლობდით ხოლმე ამ თვითმმართველობის სიტუაციას და ფაქტიურად მონაწილეობდი თვითმმართველობის რეფორმაში, რომელიც არასამთავრობო სექტორმა წარმოადგინა თავის დროზე, წარუდგინა საქართველოს. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი პროექტი იმ ეტაპზე არ გავიდა, მოწყობა ცოტა სხვანაირად იყო იქ დაგეგმილი და გავიდა ეს თვითმმართველობის ის კანონი, რომელიც ორგანული კანონი, რომელიც ახლა ფუნქციონირებს. რაც სამი დღეა უკვე ჩემმა კოლეგებმა ამირჩიეს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარედ. ამაზე ალბათ დამატებით კითხვები. კი, ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ. ასევე ვისაუბრებ თქვენს გამოცდილებასა თვითმმართველობის საკითხებში არასამთავრობო სექტორის პერიოდიდან მოყოლებული. უბრალოდ უნდა გითხრათ, რომ მყავს მეუღლე და სამი შვილი, უფროსი გოგო სწავლობს საქართველოს უნივერსიტეტში პირველ კურსზეა, მეორე წელს ამთავრებს, ბიჭი 5 წელს ყავს. ძალიან კარგი. თქვენთან გადმოვალ ბატონო ვახტანგ, იგივე შეკითხვით, რა თქმა უნდა. ეცდები მოკლედ თქვა. 55 წელს გახლავართ. დავამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ისტორიის ფაკულტეტი. მუშაობდი მე თბილისში ისტორიის არქივში. შემდეგ ლანჩხუთში მუშაობდი, პედაგოგიურ საქმიანობას ვეწეოდი 84-99 წლები, ასე. ეროვნულ მოძრაობაში ჩავერთეთ აქტიურად, აგერ ამერიკა ბრძანა. ეროვნულ დემოკრატიული პარტიის დაარსებაში მონაწილეობდი თბილისშიც და აქაც გურიაში. ვიყავი გურიის ბიუროს თავმჯდომარე, აჭარა გურიის ბიუროს თავმჯდომარე, პრეზიდიუმის წევრი გიორგი ჭანტურიას მოადგილე და ასე შემდეგ. ერთი წლი დიდ პოლიტიკაში მონაწილეობდი ერთ დროს. შემდეგ წავედი პოლიტიკიდან მიზესთა გამო, ეხლა მე მგონია, მაგრამ დამაინც საინტერესო არ არის ეს. და ეხლა მე კერძო საქმიანობას მივიწევდი, როგორც ყველა სახელმწიფო სამსახურში არ ყოფილვარ ფაქტიურად არასდროს, თუ სკოლას არ ჩავთვლით კომუნისტების დროს. ხო და აი შემდეგ იყო აი ხლა ბენზინა ივანიშვილის გამოსვლა და მისი სიტყვები, რომ შევატყერო სამშობლოს, კარგავდიო და ეს ჩავთვალე, რომ დაახლოებით ესეთი განცდა მქონდა მეც და ეს იყო ის ლოზუნგი, რომლის გარშემოც და რომლის ქვეშაც ჩავთვალე თავი საჭიროდ და დამდგარიყავ. და ჯერ ჩამოვიდა საარჩევნო კამპანიის წინ. რაც ახლა დღევანდელ პოსტ თქვენსაც, რომელსაც ბრძანდებით, რა მიმართულებით აპირებთ მუშაობას აი ამ რანგში? რა ვითხრათ ახლა მე?
So please be on the biscuit hit our opera, all ship to wash. Albert Pro Ratomara, so please be on the biscuit. I have my outful house, I'm a specialist. Then I'm going to არა ზიქა ხლა რა ვიცი შეიძლება განათლების კუთხით იყოს შეიძლება ანუ არ არის გადაწყვეტილი ჯერჯერობით თქვენი მიმართულება რა განათლება ჩაიბარო სოციალური მიმართულებები და თუმცა მე ვთვლი რომ ეს ფართო სპექტრი მაქვს განათლების და შემეძლო და ფართო ასპექტით ვიმუშაო ესე რომ არ იქნება არანაირი პრობლემა მაგასთან დაკავშირებით რასაც დაგმოვალებენ გავაკეთებთ იმას ჯერჯერობით ეს დღეს მოხდა და ჩამოყალიბებული არც ვარ ზუსტად ამასთან დაკავშირებით გამგებელი საკრებულოს თავმჯდომარე ალბათ გამოვიძებნიან მიმართულებას. გასაგებია, მადლობ. ბატონო მირან, იქნებ დაუბრუნდეთ სამი დღის წინანდელ მოვლენებს, ძალიან დინამიურად განვითარდა მოვლენები მაჩხუთის საკრებულოში. თქვენ როგორ შეაფასებდით და საერთოდ ელოდებოდით თუ არა აი ამ შედეგს და აი ამ მოვლენების ამ განვითარებას როგორ განვითარდა აი ამ დღეს? თუნდაც ანუ ელოდით თუ არა რომ აი ამ უმრავლესობით აგირჩევდნენ იმ დღეს საკრებულოში. მადლობ. მე ცოტა ოდნავ შორიდან დავწერე. მე ვარ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მესამე მოწვევის საკრებულოს წევრი, ანუ ლანჩხუთის რაიონში ჯერ და მერე მუნიციპალიტეტში რაც თვითმმართველობა არსებობს, ყველა თვითმმართველობის წევრი გახლავართ. პირველ შემთხვევაში ვიყავი ეროვნ დემოკრატიული პარტიიდან, ეს 90-იან წლებში გახლდათ, მერე უკვე მუნიციპალური, ანუ რაიონული საკრებულო არ არსებობდა, იყო სოფლების საკრებულოსგან წარმოდგენილი თავმჯდომარეები, ანუ არ იყო რაიონული თვითმმართველობა, ესო მმართველობა დარჩა და ეხლა შემდგომი ორი მოწვევისა. მე იმის თქვა მინდა, რომ ორივე შემთხვევაში, ბოლო ორ შემთხვევაში, მე ვარ ერთ-ერთი თემის მაჟორიტარი დეპუტატი და შესაბამისად კანონი არ ითვალისწინებს იმას, რომ ადამიანი იყოს დამოუკიდებლად წარდგენილი თემის ან ვიღაც საინიციატივო ჯგუფის მიერ. ამიტომ ორივე შემთხვევაში მე გავხდით ნაციონალური მოძრაობიდან წარმოდგენილი. რატომ მაინც ადამიანის ნაციონალური მოძრაობიდან? მე ვთვლი, რომ მოდესაც წამოვიდა პირველად სიტუაცია და შეიცვალა ვარდების რევოლუციით ხსით, როგორც ახლა როგორც ეძახიან, ასეთ შემთხვევაში მეტის წაღება შემეძლო ჩემი სოფლისთვის. მე არანაირი პოლიტიკით არ ყოფილვარ დაინტერესებული, მაშინაც და დღესაც ვარ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ვთვლი, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე, რასაც ამ წლების მანძილზე ვაკეთებდი. და შესაბამისად ბოლო პერიოდში ამ საკრებულოს ეძღვებოდა ბატონი რევაზ ჩიტიძე, რომელიც ჩემი მეგობარია და უდიდეს პატივს ვცემ, იმიტომ რომ ეს კარგი ეკონომისტია და კარგი სპეციალისტია და შეუძლია ადამიანებთან კარგი ურთიერთობა. გამომდინარე აქედან, სანამ ბატონმა რეზომ არ განაცხადა, რომ მე უნდა დავდო საკრებულოს თავმჯდომარეობა, არც გამომითქვამს არანაირი სურვილი იმისა, რომ მე უნდა ვიყო საკრებულოს თავმჯდომარე. თუმცა ბატონმა რეზომ ეს გადაწყვიტა. და ამის შესახებ მე საკრებულოში გავახმოვანე, ამას წინ უძღოდა კიდე ერთი საკითხი, რასაც ქვია საკრებულოს უმრავლესობის დაშლა. და საკრებულოს უმრავლესობა დაიშალა სამ ნაწილად, სამ ფრაქციად დაიშალა, არა, ორ ფრაქციად დაიშალა, ერთი ფრაქცია ისედაც არსებობდა და მაშინ გადავწყვიტე, რომ ბოლოს და ბოლოს დადგა ის დრო, რომ მე არ უნდა ვიყო როგორც წამსის მაქვს, იმ წამს უნდა მივყვე და არანაირად აღარ უნდა ვიყო რომელიმე ფრაქციაში. და იმ პერიოდში, როდესაც ბატონ რეზო წავიდა, მე არ გახდით არც ერთ ფრაქციაში. შესაბამისად ვიყავი მხოლოდ ერთი და შეიძლება ან მეორე ბატონ დავით ზულაძეც ასევე, იმიტომ რომ თვითონ არის სულა, რატომღაც არც ერთ ფრაქციაში შესვლა თავი დროს. უფროსად იყო და დატოვა რომელიღაც ფრაქცია. და ასეთ შემთხვევაში ერთად ვიყავი ერთ-ერთი ადამიანი იმ ორთაგან, რომელიც არ იყო აცეტრაციაში. და გადავწყვიტე, რომ საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატურაზე მეღარა კენჩი. და რატო? ჩავთვალეთ, რომ მაქვს კომპეტენცია, იმიტომ რომ ამ სფეროში მუშაობ დიდი ხანია. ვიცნობ ამ სფეროს კანონმდებლობას, არამარტო საქართველოში, არამედ ბევრ ქვეყანაში, ევროპაში. და მაქვს გარკვეული გამოცდილება. გამოცდილება თუნდაც ამდენი ხნის საკრებულოს წევრობის და გამოცდილება თუნდაც იმის, რომ ვიცნობ კარგად ამ სფეროს. და ამის შესახებ გავაჟღერეთ ჩემს კოლეგებთან და მათგან მივიღე თანხმობა, თანადგომა ამ საქმეში. ეს არ ეხება მხოლოდ ყოფილ უმრავლესობას, იმიტომ რომ იმ 21 ადამიანში, რომელმაც მე საკრებულოს თავმჯდომარეს პოზზე ხმა მომცა, არის ერთ-ერთი ასევე ოცნების კოალიციის წევრი, უფრო სწორად ოცნების კოალიციის ფრაქციის წარმომადგენელიც.
და ესეთ მომენტები გახლდათ. ბატონმა დავით სულაძემ ბოლოს გადაწყვიტა, რომ აღარ ეყარა კენჭი საკრებულოს თავმჯდომარის პოზიციაზე და მხოლოდ ჩემი კანდიდატურა იქნა დასახელებული. ძალიან კარგი. აქვე დაგისვამთ ერთ შეკითხვასაც. გურიის სხვა მუნიციპალიტეტებისგან განსხვავებით, არჩევნების შემდეგ საკმაოდ სტივ ნებათაღელვით განვითარდა მოვლენები ლანCxuTi-ში, განსხვავებით ჩოხატაურისგან და ოზურგეთისგან, თუნდაც გამგებლის მოვლენების შემსრულებლის გადადგომის მოთხოვნა, კარვების ამბავი და ასე შემდეგ, პიკეტირება გამგებლებს. თქვენი შეფასება მაინტერესებს, როგორ შეფასებით, რატომ მოხდა მაინდამაინც ასეთი დაძაბულობის ფონზე ეს მოვლენები განსაკუთრებით ლანCxuTi-ში, განსხვავებით სხვა მუნიციპალიტეტებისგან გურიაში? ეს შეკითხვა ძალიან რთულიც არის და ძალიან მარტივიც. რთული იმიტომ არის, რომ ოდესაც რაღაცა ცვლილება ხდება, სახელმწიფო ცვლილება ხდება ქვეყანაში, ამას აქ არის ორი ვარიანტი. ერთი რევოლუციური ცვლილება ხდება და მეორე ხდება ჩვეულებრივი ცვლილება, რომელიც მოდის თქვა არჩევნების შედეგად, ხო? და რატომღაც კი არა, მესმის ძალიან კარგად, რომ საზოგადოებამ ამ ეტაპზე საზოგადოებამ მიიჩნია, რომ ეს ცვლილება არის რევოლუციური. ამაში არანაირად არაფერს არ მოთხოვნებ, იმიტომ რომ ეთყობა დადგა ის დრო, როდესაც უნდა შეცვლილიყო ხელისუფლება, წინა ხელისუფლება, რომელიც საკმაოდ დიდი ხანი იყო. გამომდინარე აქედან წარმოიშვა პრეტენზიები იმ ადამიანების მხრიდან, ვისაც ამ ხნის მანძილზე ქონდა იმის შეში, რომ შეიძლება ხვალ დაეჭირათ ან რაღაც. ასე თვლიდნენ და არ მიკვირს, რომ ესე მოხდა. და აქედან გამომდინარეცაც შეიძლება ითქვას, რომ ესეთი რაღაცები ხდებოდა. თუმცა მე ვთვლი, რომ ქვეყანაში, რომელიც განვითარებისკენ მიდის და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, საჯარო მოხელისწვლილებას არ უნდა იწვევდეს არჩევნები. არც თვითმართველობის რანგში და არც უფრო მაღლაც, ევით, იმიტომ თვითონ საჯარო მოხელის გაზრდაზე, მის კვალიფიკაციის ამაღლებაზე სახელმწიფო უარავ თანხას ხარჯავს და უნდა ხარჯადეს. და ის არის კვალიფიციური. თუ ადამიანი არა კვალიფიციურია, მაშინ რა თქმა უნდა ის უნდა წავიდეს. და კვალიფიციური ადამიანების შენარჩუნება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვთვლი, რომ ასეც მოხდება ჩვენ შემთხვევაში. ალბათ ვატანო ახთანი და კიდე დაგისა თქვენ როგორ შეფასებით აი ამ მოცემულობას, რომელიც გქონდა ლანCxuTi? ადამიანებმა დატოვეს თანამდებობები, მართალია საკუთარი სურვილით, მაგრამ ნუ ვრცელდებოდა ხმები, რომ მათ დავუშვათ იძულებული გახადეს ისინი და ეწოლა ახორციელდებოდა. აი ამ ბოლო დროინდელ მოვლენებს თქვენ როგორ შეაფასებით? ამას აქ რა თქმა უნდა ლოკალური მნიშვნელობაც და გლობალურ ზოგადი მნიშვნელობიდანაც მოდის ეს ახლა. ბატონმა ამერანმა სწორად ბრძანა, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ დადგა ახალი რეალობა ქვეყანაში. მოსახლეობის განწყობილება იყო აბსოლუტურად რევოლუციური განწყობილება და ეს რევოლუციაში როარ გადაიზარდა და როარ წავიდა ამ გზით, ეს არის, მე ვფიქრობ, ბატონი ბიძინას და კოალიციის დამსახურება, იმიტომ რომ ეს აი ამ ჩარჩოში, მშვიდობიან ჩარჩოში მოაქციეს. კი ბატონო, ბოდიშკი ხდით, გავნაგრძოთ საუბარი, იქამდე მაყურებელთა სპექტაკლებშია, მოგესალმებით. კი ბატონო. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ალო, გისმენთ? ია, მამათიდან, კი ასე თემური. გისმენთ, დასვით შეკითხვა ბატონო. აო. ჩემო ამირან, ჩემო ვასთან, ჩემო ზაზა, გიროთ. ახალ თანამდებობებზე დანიშნათ და გისურვებთ, რომ ლანCxuTi-სათვის წარმატებები მოგეპოვებინოთ. ბოლო წლების მანძილზე ლანCxuTi იყო ხელმძღვანელობის დეფიციტი ყველა დარგში, განსაკუთრებით ეკონომიკაში. და ძიმებს გამოვთქვათ, რომ ჩვენი ხელმძღვანელობის, ბატონ ბიძინას კოალიციის ხელმძღვანელობის მიაღწევ წარმატებებს. კი ბატონო, შეკითხვა თუ გაქვთ, იქნებ შეკითხვა დავსვათ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შეკითხვა გაქვთ? გოლი გათიშა. მოლოცვა როგორ ჩანს ჩვენს რესპონდენტს. ჩემს ვიცნობ, მადლობას მოხდი. კი ბატონო, ძალიან. განაგრძოთ მაშინ. აი ეს განვითარდა მშვიდობიანი გზით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ლანCxuTi-ში არავითარი განსაკუთრებული არ მოხდა, პირიქით მე ვფიქრობ, რომ იყო უაღრესად მშვიდობიანი პროცესები, ძალიან მშვიდობიანი. არავითარი შეჭრა შემოჭრას იყო ერთი შემთხვევა, როდესაც იქ
ჩვენ კარავში მყოფ ადამიანებმა, რომელსაც რა თქმა უნდა ახლა მე მათი პოლიტიკური კრიტიკის ამ წუთში არ ვთვლის საჭიროდ, მაგრამ ჩვენ მათთან არანაირი პოლიტიკური შეხება არ ქონია იმ გაგებით, რომ ჩვენ არ ვართ მათი თანამოაზრეები და ამ ფორმას საერთოდ არ ვიზიარებთ დღევანდელ პერიოდში. ხელისუფლებაზე იქნება თუ საერთოდაც პოლიტიკური თვალთახედვის გამოხატვის ფორმად არ მიმაჩნია ეს საუკეთესო ფორმად და აი ეს პროცესები წარიმართა მშვიდობიანი გზით, ანუ შეთანხმების გზით. რას ითხოვს დღეს საქართველოსთვის რა არის მთავარი? მთავარი არის ის, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ის დემოკრატიის ის ანბანი, რომ სხვადასხვა დონის არჩევნები სხვადასხვა დროს ტარდება, ვთქვათ, არა საპარლამენტო და ადგილობრივი ერთმანეთს არ ემთხვევა საპრეზიდენტო და საპარლამენტო, ეს არის დემოკრატიის ანბანი, ეს ასეც უნდა იყოს. უბრალოდ სიტუაცია იყოს სხვანაირი, მოსახლეობის განწყობა იყო კიცოდ რევოლუციური. როდესაც ის 1 ოქტომბერს მოდიოდა და ხმას აძლევდა, მას იგი თვლიდა, რომ მთლიანად თვლიდა მთელ ხელისუფლებას. მაგრამ აი ახლა მოხდა ის, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ ჩაურეულოთ საკრებულოს ამაში შიდა საქმიანობაში. ჩვენი კანდიდატი იყო ბატონი დავით წულაძე, ასე კოალიციის სურვილი მის ყოფილიყო. ასეთი ბატონი იყო მან ესეთი გადაწყვეტილება, თქვენ როგორ ფიქრობთ? მაგრამ კოალიციის ახლა სურვილი ერთია და არსებული რეალობა მეორეა. აქ არის კოალიციის სურვილზე არ არის საქმე. თქვა შეიძლება ჩემთვის ბატონი ამირანი უფრო მისაღები ყოფილიყო. ამირანის ფიგურა ამ რაიონისთვის ახლა ამჟამად არის შემკვრელი ფიგურა. დიახ, პოლიტიკური კუთხით თუ ვიბრძელებთ, შემკვრელი ფიგურაა სიტუაციისთვის, იმიტომ რომ ის არასამთავრობო სექტორიდან მოდის, ეროვნული მოძრაობიდან მოდის, აბსოლუტურად დიდი ნაწილისთვის მოსახლეობისთვის მისაღებია და მისი ავტორიტეტი ამისთვის საკმარისია, რომ მან ეს სიტუაცია შეკრას. აქედან გამომდინარე საკრებულო მიიღო ძალიან სწორი გადაწყვეტილება, როდესაც ის 1 ოქტომბრის შედეგები მან ასახა გამგებლისა და ადგილობრივი, ესე იგი აღმასრულებელი სექტორის სახით, აი ადგილობრივ დონეზე, როდესაც მან დაუთმეს აღმასრულებელი ხელისუფლება და ამით გამოსახლების განწყობილება ასახა და ის 1 ოქტომბრის შედეგები აი გაფორმდა ამ გზით, თქვათ. ერთი მხრივ საკრებულო, რომელიც არჩეულია და რომელსაც ვადა აქვს თავისი დროის, მეორე მხრივ მოსახლეობის განწყობილება, ერთგვარი კოჰაბიტაცია. ეხლა რაც შეეხება თვითონ შიგნით საკრებულოს, ჩვენ არანაირ ზეგავლენას მასზე, არანაირი ბერკეტი ჩვენ არ აგვაქვს, არც სურვილი მაქვს მართალიგით, რომ ამაზე ზეწოლა მოხდეს. საკრებულო აბსოლუტურად თავისუფალი არის თავის არჩევაში. მას შეუძლია არსებობა, ვთქვათ, იქ წევრებმა ნაციონალური მოძრაობის იდეებს გაყვეს და შეუძლია გაეთიშოს და გაემჯდოს ამ იდეებს. ახლა ეს ჩვენ, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესი, ბუნებრივი პროცესი და მე მგონი ლანCxuTი, მე მგონი ყველაზე ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტი იყო, რაც კი მოხდა საქართველოში ამჟამად. მე მაგაში დაწუნებული ვარ. დავამატებდი, კოაბიტაციაზე იყო საუბარი და მე ვთვლი, რომ აი ამ ზუსტად ამას მოგაკეთებდი. კოაბიტაციის წარმოშობა ნიშნავს ერთი და იგივე ორგანიზმის დაპირისპირებას. კოაბიტაცია ხო თანაცხოვრებას ნიშნავს, როგორ შეიძლება ერთი ორგანიზმი იყოს თანაცხოვრებაში საკუთარ თავს. ეს ერთი ორგანიზმი. ხო, ამიტომ მე ვთვლი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია და ძალიან აუცილებელი, მე მგონი, ეს შედგა კიდე, რასაც ქვია, ეს არის თანამშრომლობა და არა კოაბიტაცია. სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა გკითხო, თქვენი არჩევის დღეს ბატონმა კახა ასკურავამ განაცხადა, რომ შეგულებაში გადის და ის არაპირებს არსად წასვლას, თუმცა იმავე დღეს არჩეული იქნება ბატონის საასაურში. როგორ მოხდა, რატომ მოხდა, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ესე ძალიან ელვის სისწრაფით განვითარდა მოვლენები იმ დღეს. და ასევე თანამშრომლობასთან დაკავშირებით მინდა დამეკითხა, ფაქტიურად თქვენ პასუხი გაეცით მას, ანუ როგორ გესახება და როგორ წარმოგიდგენიათ ამიერიდან თანამშრომლობა საკრებულოსა და გამგეობას შორის? გასაგებია, დიდი მადლობა კარგი შეკითხვისთვის. მე გეტყვით, რომ კახა ასკურავა ასრულებდა გამგებლის მოვალეობას, როდესაც შეულებაში გავიდა, გამგებლის მოვალეობა ავტომატურად გადაეცა სხვა მოადგილეს. შესაბამისად ის გახდა გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი. ნუ ბატონი კახა გამოიძახეს შეულებიდან და მას ჩამოეჭრა ეს ფუნქცია, რასაც ქვია გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი და ის გამგებლის მოადგილე დღესაც რჩება. ასე რომ აქ ამ შემთხვევაში ვერ არის. კი ბატონ, რაც შეეხება თანამშრომლობას? თანამშრომლობას რაც შეეხება, ბატონი ზაზა ახალი მოსულია თვითმართველობაში, ამ სფეროში ისევე როგორც ბატონ ვახტანგს არ უმუშავია, თუმცა მე კარგად ვიცი ბატონ ვახტანგისა და ბატონ ზაზას განწყობა,
ყველა თავარი განწყობა ჩვენ შემთხვევაში არის ის, რომ გიყვარდეს ადამიანს შენი ადგილი, სადაც ცხოვრობ, საიდანაც მოდიხარ და რასაც ლანCxuTi ქვია. მე ამ ხალხში ამას ვხედავ და ეს არის თავარი ამოსავალი წერტილი იმისა, რასაც ქვია თანამშრომლობა და აქედან გამომდინარე არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, დავჯდეთ ყველაფერს ერთად გადავწყვიტოთ, როგორ გავაკეთოთ უკეთესობისკენ, როგორ წავიყვანოთ ჩვენ პატარა ადგილი, რასაც ლანCxuTi. კი ბატონო, და აქვე მინდა კითხოთ, ანუ რას ფიქრობთ, პირველადი გეგმები თქვენი აი ამ თანამდებობაზე მოსვლის შემდეგ რა იქნება? აი ესე არასამთავრობოს რაღაცა წამოწდა, ოკეი ვთქვი. კარგი, თუ მეგა. და ასევე მინდა კითხოთ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით, აი რა მსგავსი თუ იკითხება. გასაგებია. პირველ შეკითხვაზე კი პასუხებთ. პირველი რასაც მევაპირებ, ეს არის, რომ ის რაც არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობითი ორგანოსი, რომ მას მუდმივი კონტაქტი უნდა ჰქონდეს საზოგადოებასთან. რაც უფრო მეტია საზოგადოების მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მით ნაკლები ეჭვები ჩდება რაღაც რაღაცებში. და სწორედ ამას ვაპირებ. პირველ რიგში მე შეუთანხმდი, უკვე შეთანხმებულიოთ იმ კვირაში, შევხვდები იმ ახალგაზრდებს, რომლებიც აქტიურად არიან ამ პროცესებში ჩართული, პოლიტიკაში არიან ჩართული. მე დიდი სურვილი მაქვს, რომ ისინი საკონსულტაციო საბჭოში გავაერთიანო, რომელსაც ჩვენ შექმნით საგრაბულოს გადაწყვეტილებით. ასევე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ საზოგადოებრივი დარბაზი შექმნათ და ამ საზოგადოებრივი დარბაზის ამოსავალი წერტილი იქნება, არც ერთი საგრაბულოს ხდომა არ ჩატარდება, ყველა საკითხი გვინდა გამიხილო წინასთან ამ საზოგადოებრივ დარბაზს. რა თქმა უნდა, ამის კომპენსაცია აქვს საგრაბულოს და ასეთ მოიქცევით. გარდა ამისა, მე ვთხოვ ჩემს კოლეგებს, ჩემს მეგობრებს, საგრაბულოს ყველა წევრს, რომ აუცილებლად ეს ასახულია კიდეც კანონში, რომ შეხვდნენ ამომრჩევლებს იმ ვადაში, რაც ერთ მნიშვნელოვანი, რაც კოდექსში არის ასახული. და აქედან გამომდინარე, პირველი, როგორც გითხარით, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის საზოგადოებასთან ურთიერთობის გაძლიერება და ადამიანების, ვინც ამით დაინტერესებულია, ჩართვა გადაწყვეტილების მიღების დანარჩენს ნელ-ნელა დროში. ამ საკადრო ცვლილებებზე მინდა კითხოთ თქვენს, ანუ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, განსაკუთრებით გამგებლების შემთხვევაში მიმდინარეობს ხოლმე რწმუნებულების დათხოვნა ძალიან ხშირად. თქვენ შემთხვევაში, ლანCxuTi-ის შემთხვევაში როგორ იქნება ეს, იგეგმება თუ არა, ზოგადად საკადრო ცვლილებები თუნდაც აპარატში, თუნდაც სოფლებში? ეხლა რო ვთქვა, რომ არ იგეგმება, მეთქი არ ვიქნები მართალი და გულწრფელი. რა თქმა უნდა, ცვლილებები იგეგმება, მაგრამ მე მეთანხმები ამირანს იმაში, რომ კვალიფიკაციას, ცოდნას, დონეს პატი უნდა ვცეთ და ის სპეციალისტები, რომლებიც გაზრდილი არიან, ჩამოყალიბებული არიან, თვითმიზანი არავის გათავისუფლება არ არის. პოლიტიკური ნიშნით, აი ვა ფიქსირებ ახლა, იმიტომ რომ ვიღაცა სხვა პარტიის წევრია, აი ახლა ოპოზიციურ ნაციონალურ მოძრაობას, ამ ნიშნით არავის სამსახურიდან არ გათავისუფლებს. ანუ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული არ ხარ? მე ამის მომხრე, არასდროს არ ყოფილვარ და მაშინ წინამდეგი ვიყავი, როდესაც ნაციონალური მოძრაობა მას აკეთებდა თავის დროზე თვითონ და ეხლა ბუნებრივია წინამდეგი ვიქნები. რა განსხვავება მაშინ თქვა? თუმცა ცვლილებები იქნება. რომ არ იყოს, ესეც არ იქნება სწორი. ცვლილებები იქნება, მაგრამ ეს ცვლილებები აი მე ყოველ ადამიანს შეეხება, მაგრამ რა ნიშნით შეეხება, ეს იქნება საინტერესო თქვენთვის, რა არის თავარი და მის ალბათ ცოდნა, დონე, როგორ აკეთებს თავის საქმეს, რამდენად პოლიტიზირებულია მისი საქმიანობა. განა ახლა რა ეჭვი არ არის მასში და არ ვიქნები, ესე იგი მე მგონი ბევრი არ შემედევება მასში, რომ თავის დროზე ბევრი ადამიანი მრავალი თანამდებობის პირი თავის თანამდებობას იყენებდა პოლიტიკური დივიდენდების მოსაპოვებლად. პოლიტიკური თავის სახელმწიფო საქმეს ფაქტიურად გვერდზე ქონდა გადადებული და პარტიის საქმეებს აკეთებდნენ. რა თქმა უნდა, ასეთ პოლიტიზირებულ და თქვა ასეთ ადამიანებს და კონკრეტებული ხორბძანდებით, ანუ როდიდან შეიძლება რომ დაიწყოს აი ეს ცვლილებები ლანCxuTi-ში? ძალიან მალე დაიწყება ცვლილებები ლანCxuTi-ში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არავითარ, აი ახლა ვაცხადებ, არავითარ სკანდალს, არავითარ აჟიოტაჟს ეს არ გამოიწვევს. ეს მოხდება მაღალ კვალიფიციურ დონეზე და დიდი პოლიტიკური კულტურა ჩატარდება ეს ყველაფერი. არც გამოსვლები იქნება ვიღაც აჟიტირებული ადამიანების სამსახურებიდან ქრიანუნ და მსგავსი არაფერი არ მოხდება. ამის გარანტიას ვიძლევი. მაგათ თემაზე მინდა მეც გითხრათ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ ცვლილებას აქვს თავისი ფასი.
მაგალითად გეტყვით, თუ დღევანდელი გადასახედიდან სიტყვაზე ვერ მოიძებნა შესყიდვების სამსახურის, წავიდა სამსახურის, შესყიდვების სამსახურის უფროსი და მისი კვალიფიკაციის ადამიანი ვერ მოიძებნა, ეს გამოიწვევს მუნიციპალიტეტის მთლიან პარალიზებას. ეს არის ძალიან ცუდი ფასი. ასე რომ პატონო ახთანგი ამას საუბრობდა, რომ ეს იქნება კვალიფიკაციის მიზანი და სხვა არაფერი. ხლა მე რაც შეეხება საკრებულოს, ეს გამგეობას ეხება. კი. რაც შეეხება საკრებულოს, მე შევხვდით საკრებულოს აპარატს მთლიანად დღეს. მე არაფერს არ გეკმაო, იმიტომ რომ ნახე და დავწმუნდი იმაში, რომ საკრებულოს აპარატი მუშაობს ძალიან გამართულად. ესე იგი, ერთ დღეში იმ დღენახევარში ფაქტიურად მოიტანეს 750 გვერდიანი იმ სხდომის უქმი, რომელიც სადაც მე ამირჩიეს. შეკრული და საბოლოო სახე მიცემა. და ასეთ შემთხვევაში იქ პროფესიონალები არიან. და კიდე ერთი რამე და დავამატო, რომ ვთხოვ საკრებულოს, ეხლა უცებეს არ გამოვა, რაღაც პერიოდი დაჭირდება, მაგრამ ერთი ან ორი თვის მერე იმ შტატებზე, რომლებიც თავისუფალი იქნება, აუცილებლად ჩატარდეს კონკურსი და სინჩემ მეგობრები არიან და ამაში დამეთანხმებიან და რა თქმა უნდა ამაში აღმასრულებელი სტრუქტურას დამეთანხმონ. და ასეთ შემთხვევაში მოდიან კონკურსის წესით იქნება არჩევა. რა თქმა უნდა. დანიშნულებს არ უნდა ახდეს ზედმეტი ეჭვები. დანიშნულები უნდა იყოს აი აი ამ კუთხით. თქვენ ფიქრობთ, კონკურსი გამორიცხავს აი ამ ეჭვებს? რა თქმა უნდა, გამორიცხავს. კი ბატონო. ბატონო, მე თქვენ გაქვთ ძალიან დიდი გამოცდილება სწორედ ახლა საუბრობდით არასამთავრობო სექტორში და თვითმმართველობის საკითხებში. სწორედ აი ამ კუთხით რომ შეხედოთ არასამთავრობო წარმომადგენლის თვალით, სად უჭირს დღეს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს? აი ამ თვალსაზრისით, სად არის მისი მთავარი აქილევსის ქუსლი? შეიძლება როგორც საკრებულოს თავმჯდომარე მისე გითხრა ჯერ. კარგი დასა, მაგრამ შემდეგ აუცილებლად თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით. წელს ჯერჯერობით და არც სოფლის პროგრამებზე არ ვიცით რა ხდება, ამიტომ მე მომიწევს ალბათ იქეთ გვირაში წასვლა დედაქალაქში, სამინისტროებს ჩამოვლა და გარკვეულმისა როგორ უნდა მოიქცეთ ამ ინფრასტრუქტურულ სამაულო პროექტებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში შესაძლებელი რომელიღაც სიტყვაზე ხიდი ჩავარდეს ან საკაფუჭტეს. და ამას ჭირდება შესაბამისი თანხები. და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს თანხები გამოიწვიონ. რა შეიძლება არასამთავრობოს კუთხით, მე უკვე ვისაუბრე რას ვაპირებ პირველ რიგში და როგორც ყოფილი NGO-შნიკი, ასე ვიტყვი, ზუსტად იმავეს გავამეორებ, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის გაძლიერება მნიშვნელოვანი და გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქეების ჩართვა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ეჭები ნაკლებია და ხალხი უფრო მეტად გიჭერს ხალხს. ანუ როდესაც ადამიანს საკრებულო გადაწყვეტილების მიღების პროცესში რთავს თვითონ არის მონაწილე და თვითონ არის გადაწყვეტილების მიღების შენთან ერთად და თუ ესეთ რაღაცას აკეთებს. ანუ როგორც ვთქვი, ანუ აქამდე ეს დეფიციტი იყო, ეს პრობლემა იყო საკრებულოში. არ იყო დეფიციტი. რა თქმა უნდა, არ იყო დეფიციტი, უფრო მაღალი რანგით მინდა ეს მოხდეს. არანაირ დეფიციტი ამისი არ იყო, იმიტომ რომ და თქვენი გამოცდილების გამო. ხო, ეხლა ვიცი ამ მიმართულებაზე როგორ ვისაუბრებ. წეგან რო საუბრობდი თქვათ, აი პარტიის ინტერესი და სახელმწიფო ინტერესის აღრევას ქონდა ადგილი, მეთქი მე მაშინ ვარ და სრული ინფორმირებულობით ვამბობ მაგას, რომ მაგალითად გამგეობის შენობაში თქვათ სახელმწიფო საქმის კეთების ნაცვლად საარჩევნო კამპანიის პერიოდში მთელი აპარატი, ბევრი მათგანი მისი სურვილის მიუხედავად გარკვეული ბრძანებას ემორჩილებოდა და ამუშავებდა საარჩევნო სიებს, მხარდამჭერებს. ადმინისტრაციული რესურსი პირდაპირ იყო გამოყენებული საარჩევნო კამპანიისთვის. ეს არის ფაქტები, ამას ვერსად ვერ წავუვალთ, ეს ნამდვილად ასე იყო, უამრავი ფაქტია მაგის. ეს უნდა გამოერიცხოს, რა თქმა უნდა, ეს უნდა გამოერიცხოს. მე ყველას პატივცემ, ყველას, მაგრამ საერთოდ როგორ არის იცით, რომ მოქალაქეობრივი პოზიცია ყველას მოეთხოვება. არ არის ხლა ისეთი სიტუაცია, რომ რაღაცას დაგავალება და გიბრძანება, ყველაფერი გააკეთოს ახ შეიძლება. გასაგები და ბოლო შეკითხვა, სანამ სიუჟეტს ნახავდნენ, ჩვენ ნახავდეთ, ჩვენ გვაქვს მომცდებული სიუჟეტი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაღლეფიდან, იქამდე ისე თქვენს გამოცდილებაზე მინდა კითხოთ, ხართ ნამყოფი ძალიან ბევრ ქვეყანაში, ევროპული ქვეყნების თვითმმართველობებს იცნობთ ვიცით ძალიან კარგად, რა შეიძლება მთავარი განსხვავებები და ისი დანერგვა შეიძლება გადმოტანა შეიძლება ჩვენს რეალობაში, თქვენ როგორ ფიქრობთ? მადლობთ.
როდესაც თვითმართველობაზეა საუბარი, თვითმართველობა არის ადგილობრივი მოსახლეობის უფლება, შესაძლებლობა და პასუხისგებლობა დამოუკიდებლად განაგონა ადგილობრივი საქმეები არჩეული საკრებულოების მეშვეობით. აქ მოდის პირველ რიგში საუბარი იმაზე, რა რაოდენობის ადამიანს უნდა ეხებოდეს თვითმართველობა. Თუ ძალიან ბევრია ეს ადამიანი, ასე შემთხვევაში გამოდის, რომ ის ცილდება თვითმართველობის ცენტრს და თუ ცოტაა, მაშინ თვითმართველობა თვითხმარი ვერ ხდება. ეს დილემა არის და ევროპულ ქვეყნებში სხვადასხვანაირად არის ეს დილემა მოხსნილი. მაგალითად, შემიძლია გითხრათ ჩეხეთის მაგალითი, სადაც თვითმართველობა ძალიან ბევრია, რამდენიმე ათასია თვითმართველობა და ყველა სოფელს თავის იყავს. მაგალითად, ლიტვაში არის ესე, რომ არის სხვადასხვა დონის თვითმართველობები, როგორიც არის თქვათ მუნიციპალური თვითმართველობა და ასევე ადგილობრივი თემების თვითმართველობა, რომელსაც დელეგირებული აქვს სულ 2-3 რაღაცა იგივე მუნიციპალური თვითმართველობისგან. თუმცა თავისი ბიუჯეტიც გააჩნია, კი. ანუ ერთი და იგივე ფუნქცია სხვადასხვა დონის თვითმართველობებს არ აქვს. ასეთივია პოლონეთში, იმიტომ ლიტვა და პოლონეთი მეზობლები არიან და ძალიან დიდი ხანი ერთად ცხოვრობდნენ, აი კოაბიტაცია ამას ერქვა. არავის არავინ დაუყრია, ერთად ერთ სახელმწიფოში იყვნენ გაერთიანებული. რაც შეეხება ამერიკის თვითმართველობას, იქ ამას ტელეგადაცემა ჭირდება, ძალიან რთული თვითმართველობა იქა და ასე რომ იქ არის სასკოლო უბნები და მოყოლებული თვითმართველობები და ასე შემდეგ. ზოგი ქვეყანა აწყობილია როგორც რესპუბლიკა და ზოგი ქვეყანა აწყობილია როგორც საპარლამენტო რესპუბლიკა, ზოგი როგორც საპრეზიდენტო რესპუბლიკა. არის კიდე ესეთ ქვეყნები, როგორც არის ნორვეგია, სადაც მეფე ზის და იქ სულ სხვა ფუნქცია აქვს თვითმართველობას. სადა ბევრი განსხვავებული. რაც შეეხება ჩვენთან, ანუ ჩვენთან კავშირში გეკითხებით მე ხო? დიახ, მინდა გითხრათ, რომ აი განსხვავებული დიდი განსხვავებები არ არის მაგალითად ჩვენსა და ფრანგულ თვითმართველობას შორის. კანონმდებლობიდან გამომდინარე და გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ არანაირად არსებული კანონმდებლობა არ ეწინააღმდეგება თვითმართველობის ევროპულ ქარტიას. რა როგორ გქონდა ეს მოდელი, რა ჩვენს გვაქვს ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი არის ქართული რეალობის? ცით რა, თავის დროზე მე მუშაობდი, ვიღავ გორდის კოორდინატორი, რომელიც პროგრამაზე, რომელმაც შეიმუშავა განსხვავებული სახის კონცეფცია ადგილობრივი თვითმართველობისა. ეს იყო კავკასიის კავკასიური კვლევების ცენტრის, ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციის, რეგიონული განვითარების ინსტიტუტის ერთობლივი პროექტი, რომელსაც ბევრი დონორი ყავდა და ჩართული ვიყავი სათაშორის. ამ ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამ პროექტისა იყო თენგიზ შერგელაშვილი, რომელიც ახლა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეა, პირველი მოადგილე, ხოლო მინისტრი დათონ არმანიაც ამ პროექტში იყო ჩართული. ეს ცოტა განსხვავებული კონცეფციას გულისხმობდა, რაც არის ორდონიანი თვითმართველობა, რა თქმა უნდა სოფლები უნდა განსხვავებულიყო, რომ თვითმარი გამხდარიყო და ასევე უნდა ყოფილიყო რეგიონალური თვითმართველობა. რეგიონში დღეს არის თანხა, თუმცა ეს არის ცენტრალური ბიუჯეტის ნაწილი, იმიტომ რომ სადაც არ არის არჩეული ხალხი, იქ არ შეიძლება იყოს ბიუჯეტი. იქ ეს ამას ეთვალისწინებს, თუმცა მაშინ იმ პერიოდში გავიდა ის თვითმართველობის ის პროექტი, რომელიც ეხლა ფუნქციონირებს. შეიძლება ამაზე დავამატო. კი ბატონო, თქვენ იმას უნდა. ამიტომ მეთქვა, იცით რომ თვითმართველობაც და საერთოდ ლიბერალური დემოკრატია როგორც ასეთი, ეს არის კაპიტალისტური წარმოების პოლიტიკური ფორმა. და სანამ მოსახლეობა აქტიური არ იქნება, სანამ ცხოვრების დონე არ აიწევს, სანამ ეკონომიკა აი ამ დონეზე რასაც ჩვენ დღეს ვართ, ადამ თვითმართველობები არ იქნება, თავისი ნამდვილ შინაარსს ვერ შეიძლება. ისევე როგორც დემოკრატიული სახელმწიფო ჩვენს კლასიკური გაგებით ვერ ჩამოყალიბდება, თუ მას არ აქვს ფესვი ეკონომიკაში, საყრდენი ეკონომიკაში, აი ესევე თვითმართველობაც. ის სოფლელი ადამიანი, რომელიც რაიონში ცხოვრობს, სადაც არ უნდა ცხოვრობდეს, თვითმართველობა თავის ნამდვილ შინაარსს ვერ შეიძლება ეკონომიკის გარკვეული დონის გარეშე. აი ეს მინდოდა მე. და ჩვენ აკეთე უნდა წავიდეთ, მე ამის იმედი მაქვს. აბსოლუტურად მეტაფერი ვახტანს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, თვითმართველობა უნდა იყოს თვითკმარი. თვითკმარი ნიშნავს იმას, რომ მას უნდა ქონდეს საკუთარი შემოსავლები ადგილობრივი საქმეების გაკეთების საშუალება. მე ახლა ნახოთ შეკრებული სიუჟეტი. გთავაზობთ რეპორტაჟს სოფელ ბაღლებიდან ლანჩხუთის მუნიციპალიტეტიდან. ჩემი თემია. ertad
როდესაც მუნიციპალიტეტი სოფელ ბაღლებში პრობლემები თითქმის ისეთივეა, როგორც გურიის რეგიონის სხვა დანარჩენ სოფლებში. პრობლემებზე საუბრისას პირველ რიგში ბაღლებელები გზას ასახელებენ, მიუხედავად იმისა, რომ აქ ცენტრალური გზა უკვე დიდი ხანია მოწესრიგდა, პრობლემად რჩება შიდა გზები, ეს კი განსაკუთრებით ზამთარში იგრძნობა ხოლმე. Თუ ცენტრალური გზის პრობლემა არ დგას, შიდა გზები აქ არც თუ კარგად გამოიყურება. ამ მხრივ ბაღლებელებს დახმარება მართლაც ესაჭიროებათ. Ააბატონო, ხან აღერკავზე გაყევი, გინდა აღგზას და გინდა იმგზას და ნახავთ მერე. სადაც შესახოვებია, ყველგან გაფუჭებულია. შიდა გზები ძალიან აუცილებელია, თქვენ იქნებოდით ბოლონი თუ აბზანდით, ნახავდით თუ ვერ ახვიდოდით იქამდე, ანუ ძალიან უარგისი და ხელშესარები. მაღალი მიარები მაშინებიც აღარ დადიან, შეთინ ფერი გაჭირვება. აი ახლა პირველი მას შესახვევში რომ შეხვიდეთ, ნახავთ თქვენ თვითონ იმიტომ, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა გზებზე. როგორც აქაურები ამბობენ, ყველაზე დიდი დახმარება სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით არის საჭირო. მიწის დამუშავებას ფინანსური სირთულეების გამო ვერ ახერხებენ და ამ პრობლემის გადაჭრაში ხელისუფლების დაპირებული ინიციატივის იმედი აქვთ. სოფლის მეურნეობას უჭირს ტრაქტორი, უჭირს ხნათესვა, უჭირს რამდენიმე ადამიანი ვერ თესავს ნამდვილად ყანას, იმიტომ ვერ აქვს შესაძლებლობა იმის, რომ საწვავი იყიდოს. ტრანსპორტი არ არის განსაკუთრებით, რომ დაიხნას. დახმარება გვიდას, რომელიც დაპირებულია და ალბათ შეგვისულებენ და გავიკეთებენ, იმათ ხნათესვის ამბავია და სასალიარგის დახმარება იქნება და სოფელს ბევრი პრობლემები არ ხალ ძალიან უჭირს. ეს ხნათესვასთან დაკავშირებით იწყება უკვე ახლა. ახლა ხმნა მიმდინარეობდეს უკვე. უნდა განიგე იმისათვის, რომ თებერვალი მარტი და მაისში უკვე დაიწყოს უნდა თესვა. ახლა დახმული უნდა იყოს პარტოები და თუ ამას მოემზადება და დაიწყებ თებერვალი და დახმნას, შედეგიც იქნება და მოსავალიც დიდი რაოდენობით იქნება ხალხს. რაჭი ეხება ხალხი მონდომებული ოდნავ ხელშეწყობა უნდა. შემოსავლის ძირითადი წყარო აქ თხილი და მანდარინია. სეზონურად სამუშაოდ დადიან თურქეთში, თუმცა ეს უმუშევრობის პრობლემას ვერ ჭრის. არაფერი აქვს, სიმინდავშიო, მანდარინი წელს არ შეიბარესადმე. ძალიან რთული მდგომარეობაა, სოფელში სამუშაო არ არის. მიდიან თურქეთში და ეს თურქეთის გზებიც დახურენ, სამთვიანი გახადენ. რო სამთვეს ვეღარ გადადის, იკაცი პურისტულს იქშოვდა და ახლა სამთვეს ჩამოვა, სამთვეს ვეღარ მიდის. სოფლის ნაწილი მოსახლეობა ითხოვს წყალგაყვანილობის სისტემის რეაბილიტაციასაც. ამორტიზირებული მილების გამოუწყლობა აქ დიდი ხანია პრობლემაა. წყალი არის გაჭირვება. აი მთელ სოფელში ვართ, მაგრამ წყალი არის შორიდან გამოსაყვანი და სოფელმა ვერ დაძლია ეს, რომ გამოეყვანა და გაეკეთებია თავის ხარჯები. ეს დაბლა უბანსაა, სწორედ საფულობის გაჭირვება თორას ზემო და მთაში წყალი მოდის და წყალგაყვანილობა არის მაგისტრალი. ანუ მას შესაძლებელია, შესარემონტებელია. უკვე ამორტიზირებულია. და არის სათავსოები ბასეინებში ეძახიანებს, გასაკეთებელია და იქნება წყალი. აქ მთლიანად გამოსაცვლელია ელექტროგაყვანილობა, ელექტრობოძები და მრიცხველები. ბოძების შეკეთებას მოსახლეობა საკუთარი ძალებით ცდილობს, მაგრამ ეს საკმარისი სულაც არ არის. იყო რაიონის გათვალისწინებული ქონდა მოხდა. ისა რა ქვია, გამრიცხველობა, ეს სოფელი იყო ჩასმული მეოქსე რიგით, საშენ არ მოუწია. წელსაც ისე იგი ძალიან კითხვით ნიშნის ქვეშ დგანა ამის აღდგენა არ აღდგენა. ყველანაირი პრობლემა არის რა, ბავშვები აქ შეიძლება რომ დამარცხდეს გამიგე, ხაზები დია მიწაზე. თქვენ თვითონ ნახავთ აბზანდეთ ეგ და უახლოეს იმაში მომენტებში შეხდება ასეთი. ესეთი ხელოვნურად გაკეთებულია რა ხალხის მიერ. საერთოდ ეს ელექტრო ჯორჯია საერთოდ არ მოუღია ამაში მონაწილეობა. ხალხის მონაწილეობა კეთდება. იმას შემდეგ ეს აგაკეთებს. თუმცა როგორც თავად ამბობენ, ჯერ კიდევ პოლიტიკური ცვლილებების პერიოდი დგას. შესაბამისად ის იმედი რომ ხელისუფლება სოფლისთვის საფუძვლიანად მოიცრის, ჯერ კიდევ არ გაცრუებულა. ეს იყო სიუჟეტი სოფელ ბაღლებიდან. ინფრასტრუქტურის საკითხით რომ დავიწყოთ, თქვენგან დავიწყებ, ანუ წყალგაყვანილობის სისტემაზე საუბრობდნენ ისინი, უგზოებაზე და ელექტროგაყვანილობაზე. თქვენ ახსენეთ უკვე რომ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით ანუ რა მიმართულებებით ფიქრობთ მუშაობას? მე მგონი რომ ეს პრობლემები მხოლოდ ბაღლების პრობლემა არ არის, საკმაოდ ბევრი რიგი სოფლები არის ლანჩხუთი, სადაც იდენტური პრობლემები არის. კი ბატონო, მე გეტყვით რომ ბაღლების შესახებ აბსოლუტურად ყველაფერი ვიცი, იმიტომ რომ ერთ-ერთი სოფელი ამ სამი სოფლიდან, რომელიც იმ თემში შედის, საიდანაც მაჟორიტარი დეპუტატი ვარ. რა შეეხება გზებს, ბაღლები ბაღალმთიანი სოფელია და ეს პრობლემა ყველა წელიწადს დგება. იმიტომ რომ როდესაც დიდ დაქანება რთული არის ხოლმე გზის აფარის მოვლა და საკმოთით თანხებთან არის დაკავშირებული, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხალხს გზაჭირდება, მნიშვნელობა არ აქვს, ისინი მართლები არიან, როცა ლაპარაკობენ, რომ კარგი თქვა რაღაც გააკეთე, ისევ გაფუჭდე, ისევ უნდა გააკეთო. ესეა მთელ რაიონში, სადაც მაღალმთიანი სოფლებია, ადვილად გაფუჭებადია ეს გზა. წყალგაყვანილობის შესახებ გეტყვით, შარშან
იყო რაღაც პერიოდში საუბარი იმაზე, რომ წყალგაყვანილობა აღდგენილი იყოს, თუმცა იმდენად დიდი ამ წყალგაყვანილობის სისტემის საჭირო თანხა, რომ შეუძლებელი გახდა ორი პროექტის დაფინანსება და მეორე პროექტს გეტყვით, რაც დაფინანსდა, შარშან დაფინანსდა ამ თემში, ანუ სადაც ბაღლეფელებს თავიანთი ბავშვები დაყავს, საბავშვო ბაღის მშენებლობა. არ ვიცი, ნახეთ თუ არა ეს საბავშვო ბაღი, არ ვიცი, მე მგონია, რომ თბილისში არც ერთ საბავშვო ბაღს არ ჩამორჩება თავის ხარისხით. ასევე წარმოიდგინეთ, როდესაც ძალიან მწირია ბიუჯეტი და ის შედგება 16 თემისგან და 55 სოფლისგან, ერთ-ერთი სოფელია ბაღლეფი და ერთ თემში მიდის 200,000 ლარი და აქედან 60,000 არის ერთ ბაღზე. უკვე შეუძლებელი ხდება, რომ უკვე კიდევ სხვა პრობლემაზე ეყოს ეს ხოლმე. და რაც ეხება ელექტროგაყვანილობას, რატომღაც წინა პერიოდში და მე გავარკვი რა მიზეზების გამო მოხდა ესა, გამიცხველიანება არ მოხდა ამ ჩვენს თემში. და გამოდგა ისე, რომ აღმოჩნდა ისე, რომ როდესაც მაღალი ძალის ბოძების ნაკლებობა აქვთ, სადაც ეს ბოძები იყო პირველად ის გაამრიცხველიანეს და გამოტოვეს იქ, სადაც ხო, მე მას ძალიან გაუბრაზდი, მაგრამ ვერაფერს ვერ იზამ, იმიტომ რომ ეს არის კერძო კომპანია და ეს კერძო კომპანიის პრეროგატივა, სად პირველად გაამრიცხველიანო, სად მეორე. უბრალოდ ჩვენ გქონდა სია აკაპირებდნენ და რაღაცა. როგორ უნდა გაამრიცხველიანდეს და გაამრიცხველიანებენ კიდეც, ეს არის მათი ვალდებულება სახელმწიფოს წინაშე. და დიგიტება უკვე მათი კი, ალბათ ეს წეს დასრულდება მთლიანად აპირებენ დასრულებას. ბატონო ვახტანგ, თქვენ საუბრობდით, რომ ანუ შეიძლება არ გეგმავდეთ მუშაობა სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით და უფრო სხვა მიმართულებას ჩაიბარებთ ალბათ, მაგრამ მაინც მინდა კითხო, და სოფლის მეურნეობა იყო ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენ სიუჟეტშიც და ზოგადად ამ მხრივ აქვს დიდი იმედები მოსახლეობას, მით უმეტეს რომ კოალიციისგან დიდი იყო დაპირება ამ მიმართულებით. ახლა რა სიტუაცია არის, რა იგეგმება? გასაგებია, რომ ცენტრალური მთავრობა საუბრობს ძალიან ბევრს და ძალიან ბევრს გეგმავს, მაგრამ რეგიონების დონეზე, ლანჩხუთის დონეზე რაიმე სიახლე არის თუ არა ამ თვალსაზრისით? ერთ-ერთი სიახლე ის ვიცი, რომ კურსებზე მიდის ხალხი, ტრაქტორისტების კურსებზე მიდიან, ამისთვის ემზადებიან. მოსახლეობა სხვათა შორის ჯერა ის რაც ითქვა, ემზადება იმისთვის, როგორ აი მიწების დამუშავებისთვის სოფლის მეურნეობის კუთხით სამსახური შეიქმნება აუცილებლად, ეხლა ეს გამგებლობასთან იქნება თუ ცალკე იქნება. ვიდრე ვის დაუბრუნდეს მაყურებელს მოუსმინოთ ჯერ და შემდეგ გავნაფსოთ ის შეიძლება ბატონამირან მაყურებელი გველოდება. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ეს რა არის? ვერ გავიგე ვერაფერი აბსოლუტურად. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ გასაჩერეთ. ეს არის სრული პროვოკაცია ნაციონალების მხრიდან. შეკითხვა და აღწერა. ძალიან კარგია. სამართლიანად არ იყოს ყველაფერს. ეს ნაციონალურ მოძრაობა ძალიან ხელს უშლის. ეს სრული პროვოკაცია. რაც დაახლაა, ბაცო ახლაა ამ გააკეთა. ეს შეკითხვა თუ გაქვს? მგონია ეს თუ არა. და ხარს უჭა ქართულ ოჯახებს ბატონ ბიძინა ივანისმირ. შეკითხვა ბზანე, თუ შეიძლება, თუ არა დაიძულებულები გავხდებით განაგზობთ საუბარი. გაიცი შემოყურებელი, თქვენ გნებავთ და დამატებით. მგონი ჩვენთან არ რეკავდა. მოსაზრების გამოთქმას ვრდებ ხოლმე. ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე, სამომავლოდ როგორ უნდა მოხდეს სოფლის მეურნეობის სამუშაოების წარმოება. კი ბატონო. მე როცა საგრაბლოს თავმჯდომარედ მოვედი 3 დღის წინ, პირველი რაც დავხვდა ის იყო, რომ ძალიან მნიშვნელოვანიაო, ესე დავხვდა ესეთი რაღაცას, სასწრაფოდ მოხდეს ყველა ნაკვეთის აღრიცხვა. და სულ ამოდენიმე დღე იყო, ორი დღე იყო იმისთვის, რომ საბოლოოდ მიიღოს სახე ამ აღრიცხვის დოკუმენტაციას. დღეს გამგებელი წავიდა თბილისში, წაიღო ეს თითოეული მოსახლის ფართობების რაოდენობა და ასე შემდეგ, და ეს არის ალბათ იმის საფუძველი, რომ სამომავლოდ თავრობა ეხმარება ადგილობრივ მოსახლეობას არა მარტო თქვათ დახვნა დათესვაში, არამედ შესაძლებელია და ამაზე საუბარი არის იმაში, რასაც ქვია სასოკეთის უზრუნველყოფა. გასაგებია. ასევე ერთ-ერთი შეკითხვა და სურვილი ქონდათ სიუჟეტში უმიშევრობასთან დაკავშირებით კითხულობდნენ, დასაქმებასთან დაკავშირებით მინდა კითხოთან თქვენ როგორ გესახებათ, მაგრამ იქამდე ვიდრე ვისაუბრებდეთ მოუსმინოთ ისევ მაყურებელს, რომელიც ხაზით და გველოდებ და განაგრძობთ შემდეგ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ევა, ის ამ მინდა ბატონამირან კილოცავს თანამდებობას
ქვენაირი პიროვნებებია ზუსტად საჭირო ამ ქვეყნისთვის. მადლობა ლანCxuTელებს, რომ თქვენ აღერთიათ ამ თანამდებობაზე და მე თქვენ გიგნო და მე ვიცი თქვენი პატიოსნება. მე ვიცი თქვენი პიროვნება, და თქვენი გენოლოგიურად, თქვენ რომ პატიოსანი და ესეთი ადამიანი ხარ და ამიტომ აი მართლა ულოცავ ამას ლანCxuTელებს და ბედნიერი იქნებოდით, რომ ოზურგეთით აი ასეთი პიროვნება და ეს სახელებია თავი. შეკითხვათი გაქვთ ალბათ. გილოცავ და მინდა რომ ყველაფერი კარგი გიცეროთ. ნელივა, კითხვა არ მაქვს. მადლობა. სამუშაო ადგილებზე საუბრობდით, გასაგებია რომ აი ამ უახლოს მომავალში ვარ, მაგრამ ზოგადად დასაქმება ლანCxuTში რა მიმართულები წარმოგიდგენია და სამუშაო ადგილების შექმნა. თუ ამ თქვი, თუ ეკონომიკა არ დაეძრა მკვდარი წერტილიდან, ეხლა საჯარო სამსახურებში ადგილების შეცვლით, ხან ერთი პარტია მოვიდა, ხან მერე მეორე, ამით არაფერი არ გამოვა. ქვეყანა დარჩება განუვითარებელი და ისევე ისეთ მდგომარეობაში, მაგას სახელ და გვარებს არ აქვს მნიშვნელობა, ვინ არის დასაქმებული, არამედ თავარია რამდენია დასაქმებული და მოსახლეობის რა პროცენტია დასაქმებული. ამიტომ ამას ჭირდება ეკონომიკის განვითარება და მე მგონი, სწორედ სოფლის მეურნეობის ის პროგრამა, რომელიც აქვს ბიძინაევანიშვილს და კოალიციას, არის ერთ-ერთი ნაბიჯი აქეთკენ. ის მცირე პატარა საწარმოების ფუნქციონირების დაწყება, აშენება თქვა და სოფელში რომ თქვა გადამამუშავებელი მრეწველობის სახით რომ იყოს. ეხლა ვისაც ზოგს ეხლა გონია რომ თქვა ეს საბჭოთა კავშირის დროინდელი ეს ბრძანებლური სისტემა რომელიც იყო და დახშო დაკეტილ წრეში ეკონომიკა ვითარდებოდა, ეს აღარ გამოვა, ესეთი ეს გრანდიოზული ქარხნები, ფაბრიკები რომლებიც იყო, აი ჩაის ფაბრიკები მაგალითად, ეხლა ისეთი რო ააშენო და ამას არავითარი აზრი არ აქვს. ამიტომ ამას ჭირდება ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელიც დღეს უნდა დაინერგოს სოფლის მეურნეობაშიც. ახლა აქ თავი ველოსიპედს თავიდან ვერავინ ვერ გამოიგონებს, ეს ყველაფერი დადგენილია, ცნობილია, თუ როგორ კეთდება, რანაირად კეთდება, მთავარი ამის გაკეთება და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მხოლოდ აქ ჩვენ მარტო ჩვენთან გადასაწყვეტი, არამედ ეს სოფლიო ამ პოლიტიკის ჭრილშიც არის განსახილველი, იმიტომ რომ საქართველოს თავისი ადგილი უნდა ნახოს. დღეს გასაღების ბაზრებისთვის არის ბრძოლა. წარმოება ძალიან იოლია რაღაცის შედარებით და გამის გაყიდვა ძალიან ძნელი. ამიტომ აი ამ კუთხით ჭირდება ამას ყველაფერს გააზრება და მე ვფიქრობ, რომ ქართული ახალი მთავრობის საშინაო და საგარეო პოლიტიკა ამის საშუალებას მოგცემს, რომ რაღაც ახალი ბაზრები გამოჩნდეს, გაიხსნას პერსპექტივები და ქვეყანას მიეცეს საშუალება წარმოებლურ შრომაზე გადავიდეს. მე ამაში ვარ დარწმუნებული. თუ ეს ასე არ დარჩა, მე მგონია, რომ თუ იმიტომ ამბობ, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ასე წავა, როგორც არის დაგეგმილი. გასაგებია და ბოლო შეკითხვას დაგეგმილი ჩვენ ჩვენი გადაცემის სოფლის მხარდაჭერის პროგრამაზე მინდა კითხოთ, ანუ თუ კი რა მიკეთდებოდა ბოლო წლების მანძილზე სოფლებში, ზოგადად დიდი წილი იყო სოფლის მხარდაჭერის პროგრამის, მხარდამჭერი პროგრამის, გრძელდება თუ არა, გაგრძელდება თუ არა წელს, თუ გაქვთ ინფორმაცია ეს პროგრამა და რა ვითარება აქვს? ცოტაშორის, როდესაც ბიუჯეტს ამტკიცებით გასულ წელს, მე ვიკითხე ამის შესახებ და მაშინ საკრებულოს თავმჯდომარე მითხრა, რომ ამის შესახებ მაქვს ინფორმაცია, რომ ცენტრალურ ხელისუფლებაში მიდის მსჯელობა და მგონია დადებითად გადაწყდება. ამ ეტაპზე სულ ორი დღეა მოსული ვარ საკრებულოს თავმჯდომარე და სიმართლე გითხრათ, ამ წუთას ვერაფერს ვერ გიპასუხებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ასე იქნება, იმიტომ რომ როდესაც აქვს სოფელს საკუთარი ფული და მას შეუძლია, რომ ეს კონკრეტულ საქმეზე მოახმარო, ძალიან კარგი. სოფელმა თვითონ ყველაზე უკეთ იცის, რა ჭირდება სოფელს. ადამიანებმა, რომლებიც იქ ცხოვრობენ. და ამიტომაც ვაპირებ მომავალ კვირას თბილისში გავემგზავრო და იქ კონკრეტულად. კი ბატონო, პრინციპში დავასრულეთ, რომ რაიმე თუ გნებოთ მიმართოთ მაყურებელს, რაიმე დასამატებელი თუ გვაქვს. ერთი რომ შემიძლია ვთქვა, რომ ოდნა ვეჭვი რომ ეპარებოდეს იმაში, რომ ჩვენ იმას ვერ შევძლებთ, არ დავთანხმდებოდი არანაირ თანამდებობას სამხედრო უფლებაში. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ისე წავა, როგორც ჩვენი მოსახლეობის ინტერესები ითხოვს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მომწანებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ ლანCxuTის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ამირან გიგინეიშვილი და ლანCxuTის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ბატონი ვახტანგ ქსენაიშვილი. დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით და გიბრუნდებით მომავალ პარასკევს ტრადიციულად 19 საათზე. კარგად ბრძანდებოდით.